ყველას ჩემი პირველი გამოსვლა ამ ტრიბუნასთან რა თქმა უნდა ძალიან ღელო და განვიცდი ყოველი ამ პროცესს გამოთიმოთეს იმ პროცესს როცა უმრავლესობამ ჩაგვაყენა ისეთ პოზაში და ისეთ მდგომარეობაში რომ თითქოს მე ტარი ლონდარიძემ დღეს ჩემს მოსახლეობის წინაშე თავი უნდა ვიმართლო რატო ვაძლევ ან არ ვაძლევ კონსტიტუციას კონსტიტუციის ცვლილებებს მინდა გავმარტო და გითხრათ პირადად თქვენ აი ესო თქვენი ყურებთ არ ვაძლევ ხარს იმითო და არ უჭერ ხარს აღნიშნულ ცვლილებებს იქიდან გამომდინარე რომ პირველი ჩემი ეს პროტესტი გამოიწვია ბიძინა ივანიშვილის პირველმა გამოსვლამ სადაც მან პირადად დაეპირა და დამემუქრა მე პირადად როგორც დებოთაც და დაემუქრა ჩემს მომულას თუკი მე დარიელ ლონდარიძე თუკი მე დარიელ ლონდარიძე გავბედავდი წინააღმდეგ მივწე ხმა ბიძინა ივანიშვილი პირადად ტელევიზიიდან დიახ დავაცადოთ დავაცადეთ და გეტყვით გეტყვით ყველაფერს გეტყვით ყველაფერს გეტყვით რაზეც ფიქრობ და აღელვების გარეშე გეტყვით დაგვემუქრა არა მარტო მე არამედ თელ დეპუტაციას რომელიც აქ არის და დაემუქრა ჩემს მომავალს მე დავიცაკა ერთი არ ბრძანდება აქ რომელიც იმ გაცხადებაში დაემუქრა ჩემს შვილებს დაემუქრა ჩემს ცოლს თუნდაც მე შემწყება ოჯახში მივიდა ტარიელონ და იცი რომ 14 წლის ასაკში ჩავიცი ფორმა ვიბრძოდი ამ ქვეყნისათვის 20 წელი გავატარე საქართველოს ჩემს ძალების რიგებში მოვიარე აფხაზეთი დავიცავი კოდორის ხეობა ვიბრძოდი 2004 წელს ვიბრძოდი 2008 წელს და დავიცა გაენძე მე მასწავლის ჩემს შვილებს ჩავხედავ თვალებში თუ არ ჩავხედავ და გაფრთხილე ამ საზოგადოებაში რომელ გუნდს მე წარმოვადგენ არიან უკეთესები ვიდრე შეიძლება თქვენს რიგებში იყოს ნუ შეგცდება და ნუ აქცდება პირდა თხოვთ რომ გამოირეცხოთ კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუნდაც იმ ძოწოლებზე რომელიც ხორციელდება პირადად ჩემზეც გიყვებით და გიყვებით მაგ იყვებით იყვებით და მაცადეთ როყვები ვა დავაცადოთ ვამბობ ზუსტად მე ვარ ის დავაცადოთ ბატონო თავმჯდომარე ხო გკითხო ზეწოლაზე ილაპარაკეთო ლაპარაკობ ჩემ დროს ვიყენებ და არა თავმჯდომარე ძანეთ გააგზელეთ ბატონო დამაცადეთ და გეტყვით გეტყვით კონკრეტული ფაქტს გეტყვით კონკრეტულ ფაქტს მე გახლავართ უცად იმ კომისიის წევრი რომელიც კონსტიტუციის ცვლილებას განიხილავდა ხო? მერე რა? მერე ის რომ ზუსტად კონსტიტუციური განხილვის დროს პროკურატურაში გეტყვით რაზე? იქა გავდი რომ მსახურობდი მიაქამდე თავის სამინისტროში და გარკვეული ეჭვები არსებობს თავის მინისტრზე რაღაც დანაშაულებზე. რატომღაც სამი თვეა მიმდინარეობს ამ ადამიანის გარშემო ეს კითხვები და რატომღაც კონსტიტუციური ცვლილებების დროს გაუჩნდა უმრავლესობა სანი პროკურატურას შეფთა კითხვები. აქეთან გამომდინარე მე მიჩნდება ლეგიმიტური ეჭვი, რომ ზუსტად ჭირდება ის დროს ეწოლა მოხდეს ჩემზე. შეიძლება იყიმებოდით, მაგრამ მე არ ვიყიმებო ნამდვილად. რა და ეს გასაგები მე არ არის და საზოგადოება ისმენს. მე მიმართავ ქართულ შეიარაღებულ ძალების ყველა ოფიცერს, ყველა სერჟანტს და რიგით. სიწყნარე თუ შეიძლება რა და ამავსაურებინოთ ხოლმე. სიწყნარე დარბაზში. მათ ჭირდებათ ისეთი ტარიელ ლონდარიძე, პოლკოვნიკი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის თითის გრევის გამო მიაჭერს თითელ ღილაკს თუ თანე ღილაკს. მე არ დავაპირე, არც მისა შაკაჭვილის გამო ვაჭირო ღილაკებს ხელი და მიტომედეს ბიძინა ივანიშვილის გამო. საკუთარი შვილების გამო, საკუთარ შვილებს, აკადემიო სამბაყად უყურებდი თვალებში. დღესაც მივიდა დღესაც სამბაყად ჩავხედავ თვალებში. ამისი გჯეროდეს და არასოდეს სახელმწიფოს წინააღმდეგ ნაბიჯი არასოდეს არ გადამიდგია და არც გადადგა როიცოდეთ და თვითონ მოიკითხეთ როგორ აზროვნებთ სახელმწიფოს თუ არა სახელმწიფოებრივად მე დავამთავრე დიდი მადლობა ყურადღებისთვის მადლობა